Ceres, Gaia Ceres, Gaia Mati, Shumele Vitka Jafels, Debbie Singer, Debbie Shigamit Bugaret, Mintz Assisters, Captain Sahelticus, Chemi Pira Dimperi, Chen Dawi Mantu, Chen Mozraubis Lideri, Christian Democratuli Mozraubis Lideri, Georgi Targamadze. Chemodis, რომელი იყო ის პოლიტიკური პარტია, სამხანი პოლიტიკური ძალა, რომელიც არის წარმოდგენილი პარლამენტში აქვს, ან აქვს პრეტენზია იმაზე, რომ აიღოს ძალაუფლება საქართველოში, რომელმაც მკაფიო, ნათელი, ყველასთვის გასაგები პოლიტიკური პოზიცია გამოხატა ქართული საზოგადოებისა და საქართველოს პარლამენტის წინაშე. Და მეტიც, რომელი იყო ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არ მოერიდა ამაზე ძალიან კაცერ საუბარს, და შეიტანა შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა საქართველოს პარლამენტში. Ეს იყო ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა, ერთადერთი პოლიტიკური პარტია, რომელმაც თქვა, რომ არასოდეს არ დაუშვებს საქართველოში ტრადიციული ქართული ოჯახის და ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობის მთავარი მდგენელის დანგრევის წინაპირობების შექმნას. Ეს ვიყავით მხოლოდ ჩვენ, ყველა დანარჩენი გაჩნდა. Ne vtkvi rom, am politikur zalec, da mat urtiertobas, zalec hrma, ideologi uri natesaoba, da pesuebi agavširut. Amis nahel sa opas, tundac impactis gaseneba ikneba, sa intereso, rom am orive politikuri zalec, ideologi uri mamebis pesue, modis sakartoloshi, agresiuli, radikaluri, liberalismis, თავის შემომტანის და მკვლევარების წარმოებიდან, როგორიც არის თავისუფლების ინსტიტუტი, როგორიც არის სოროსის ფონდი. ამიტომაც აი ამ შემთხვევით, რომ სწორედ თავისუფლების ინსტიტუტისა და სოროსის ფონდის ყოფილი დირექტორები ასე ზმურად და მეგობრულად არიან გადანაწილებული ამ ორივე დიდ პოლიტიკურ გაერთიანებაში. Ისინი იდეოლოგიურ ჯგუფის ძალებს წარმოადგენენ. Ისინი არაფრით განსხვავდებიან თავიანთი პოლიტიკური ფილოსოფიით ერთმანეთისაგან. დავამარცხებ ყველა დებატებში ნებისმიერ ხელისუფალს. Იმიტომ დავამარცხებ ჩემო კარგებო, რომ ჩვენ ვართ მართლები. Არასოდეს არ გაგიცრუებთ იმეც, არასოდეს არ ინანებთ, რომ ხარს უჭერდით ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას და გაძლევთ პირობას, რომ ძალიან მაგარი შედეგი ექნება ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას. Ხალხმა უნდა გაიგოს, რომ თუნდაც ის ათასლარიანი ვაუჩერი, რომ გამოდის ახლა ხელისუფლება და რომ ვაბოლებს, ვითომ რაღაც ათასლარებზე. სინამდვილეში ეს არის 4 წელზე გადანაწილებული 1000 ლარი. ეხლა დადექით და დაითვალეთ ხალხო, ანუ რა ვაუჩერებზე, ანუ რა დახმარებაზე არის საუბარი. Არავის არ სჭირდება არც ერთჯერადი დახმარებები. Ხალხს არ სჭირდება ვაუჩერები, ხალხს სჭირდება სამსახური, ხალხს სჭირდება შემოსავალი, ხალხს სჭირდება თავისთვის საჭირო ფული, ხალხს სჭირდება ნორმალური ცხოვრება, ხალხს სჭირდება დასაქმება, ხალხს სჭირდება შვილებისთვის საჭირო ფული, ხალხს სჭირდება პენსიონერების მოსაფრთხილებლად საჭირო ფული. Სწორედ ამიტომ გეუბნები ჩვენ ქრისტიან დემოკრატები, გთავაზობთ ერთიან საქართველოს ყველა თაობისთვის: შვილებს განათლება, მშობლებს დასაქმება, პენსიონერებს დაფასება. Და კიდევ ერთი ჩვენი პასუხისმგებლობა, რომელიც ავიღეთ ადგილობრივი არჩევნების წინ, დაბალ თარიფებთან დაკავშირებით. Გამოდიოდნენ და გვაკრიტიკებდნენ, ვისაც არ ეზარებოდა ხელისუფლებაც და ოპოზიციაც. დღეს ყველა ერთმანეთს ასწრებს, რომ როგორმე დაიწყოს საუბარი დაბალ თარიფებზე. კისერი უტეხია ყველას. Და ის ვინც ჩარეცხეს, იმ ადამიანებს ღირსება აღუდგინო. Dar asta este ce m-am amisat și eu le-am zis, am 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 zis, am
ქართული კედელი ქრისტიან დემოკრატების იმ ანტიქართული კედლის წინააღმდეგ, რომელსაც დღევანდელი მთავრობა ყია და რომელსაც ყველანაირი რესურსი ამოეწურა ამ ხელისუფლებაში ყოფნისთვის.